სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალურად 1 აგვისტოდან გამოიყო და დამოუკიდებელ ორგანოდ ჩამოყალიბდა, თუმცა სუსის აჭარის რეგიონული სამმართველოს უფროსის პოზიცია ამდრომდე ვაკანტურია. თანამდებობაზე აქტიურად განიხილებოდა გიორგი პაპუაშვილი, თუმცა სამსახურის პრეს-ცენტრის ცნობით პაპუაშვილი კადრების განკარგულებაში გადავიდა. არაერთგზის კითხვის მიუხედავად სუსის პრეს-სამსახურის უფროსმა აჭარის რეგიონული სამმართველოს უფროსის მოადგილეების ვინაობა არ გაგვიმხილა და ყველა კითხვაზე ერთი პასუხით შემოიფარგლა: ცვლილებების შემთხვევაში აუცილებლად შეგატყობინებთ. სიახლეების აუცილებლად გაცნობას დაგვპირდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროშიც. პრეს-ცენტრის ცნობით სამინისტროში განხორციელებული რეორგანიზაციის შემდეგ აჭარის მთავარ სამმართველოში საკადრო ცვლილებები არ მომხდარა. აჭარის მთავრობის თავმჯდომარე აცხადებს, რომ როგორც რეგიონის ხელმძღვანელი, ის პროცესის მიმდინარეობით დაინტერესებულია და კადრების შერჩევის კონსულტაციებში სამინისტროების წარმომადგენლებთან ერთად მონაწილეობს. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური უკვე 2 კვირაზე მეტია დამოუკიდებელ ორგანოდ ჩამოყალიბდა, ამდრომდე სამსახურს საკუთარი ვებგვერდი არ გააჩნია. ამ პროცესებში ვარ ჩართული იმ კუთხით, რომ ინფორმაციას ვღებულობ, თუ ვინ რა კანდიდატები იქნება, ვინ წავიდა და ვინ შეიძლება შეირჩეს. ამას პირდაპირი ფუნქცია ჩემი არ არის, რომ სამართლოს ხელმძღვანელები და კადრების დანიშნა მონაწილეობა მივიღო, მაგრამ ერთიანი გუნდურობისგან გუნდურული პრინციპიდან გამომდინარე და იმ ურთიერთობიდან გამომდინარე, რაც მთავრობის შიგნით არის, ეს იქნება მეგობრული თუ კომუნიკაციები თანამშრომლობის კუთხით რეგიონის ხელმძღვანელსა და სამინისტროს შორის, ჩვენ ჩართულები ვართ და გავდივართ კონსულტაციაში.